საღამომშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. საქართველოში ბოლო დღეების განმავლობაში ეპიდსიტუაცია, უარესდება, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი, გრიპის, ვირუსების, სეზონის, მოახლოებასთან ერთად ქვეყანაში გლეწოდებული ტვინდემიის რისკებზეც გვაფრთხილებს. როგორც ჯანდაცვის სამინისტრო, ისე NCDC ქვეყანაში ვაქცინაციის ტემპით უკმაყოფილო, ამირან გამყრელიძე აცხადებს, რომ აგვისტოს მაჩვენებელს დღიურად აცრების რიცხვი თითქმის სამჯერ ჩამორჩება. მაგალითად, უშინ ქვეყანაში მხოლოდ 7800 ადამიანი აიცრა, მაშინ როცა საკოორდინაციო საბჭოს დღიური აცრების რაოდენობას 40000-მდე ზრდა ჰქონდა ნავარაუდევით. როგორ აპირებს მთავრობა ვაქცინაციის მიზნობრივ მაჩვენებელზე გავიდეს და რატომ არიდებს თავს არაპოპულარული გადაწყვეტილების მიღებას, რომ იმუნიზაციის პროცესი დაჩქარდეს და გარკვეული კატეგორიებისთვის ვაქცინაცია სავალდებულო გახდეს? ამ საკითხზე დასვა კითხვა ჩვენმა ჟურნალისტმა იმუნიზაციის საბჭოს დასრულების შემდეგ. თემის დეტალებით ელენე გოგბერაშვილი გვერდება. ელენე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ბექა, ეს კითხვა დავსვით იმიტომ, რომ როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი, ისე ჯანდაცვის სპეციალისტების დიდი ნაწილი იმუნიზაციის მიმდინარეობის ნელი ტემპის გათვალისწინებით თვლიან, რომ სახელმწიფომ უნდა მიიღოს არაპოპულარული გადაწყვეტილება და ვაქცინაცია მანდატორულად მოქალაქეთა გარკვეული კატეგორიისთვის უნდა გახდეს სავალდებულო. ისევე როგორც სხვა დროსაც, დღესაც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე გარკვეული ინიციატივების გამოჩენის მხრივ ისრების გადატანას კერძო სექტორის მხარეს შეეცადა. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ აცრა სამედიცინო ინტერვენცია, ადამიანის არჩევანის უფლება უპირატესია და ის სავალდებულო ვერანაირად ვერ იქნება. ყველასთვის ცნობილია, რომ სრულიად განსხვავებულია ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგის პოზიცია. ამირან გამყრელიძე თვლის, რომ რისკების გათვალისწინებით მანდატორული ვაქცინაციის დაწესება ქვეყანაში აუცილებელია. რა თქმა უნდა, დღეს მას ვკითხეთ, რატომ ვერ დაარწმუნა საკოორდინაციო საბჭო თავისი პოზიციის სისწორეში. ჩემი აზრით, მისი პასუხი ჩვენს კითხვაზე იმაზე მეტის მთქმელია, ვიდრე ვრცელი განმარტება იქნებოდა. აცრა არის სამედიცინო ინტერვენცია. სავალდებულო სამედიცინო ინტერვენცია ვერანაირი პირობით ვერ იქნება. თუმცა მოთხოვნები შეიძლება დაწესდეს ბიზნეს გარემოში გარკვეული ეპიდ უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე. ის, რომ ადამიანის უფლება აქვს თავად მიიღოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება სამედიცინო ინტერვენციის შესახებ, ეს არის ცალსახა და ფუნდამენტური უფლება. ამაზე ვერც ვიდავებთ. მეორე მხარეა, რა მოთხოვნებს დავაყენებთ ეპიდ უსაფრთხოებასთან მიმართებაში და რა გარემოში. ეს მოთხოვნები აუცილებლად თავისთავში უნდა მოიცავდეს არჩევანის უფლებას და შესაძლებლობას. ანუ ინიციატივებს კერძო სექტორიდან? კერძო სექტორი იქნება, თუ გარკვეულ სახელმწიფო უწყებებში ჩვენ რაღაც ეტაპზე დავაყენებთ იმ მოთხოვნას, რაც დღესაც კეთდება. სავალდებულობას რატომ არ გეთანხმებია საკოორდინაციო საბჭოს წევრებთან შორის? ჩვენ პოზიციას რატომ არ იზიარებთ? უკომენტაროთ. იქიდან გამომდინარე, რომ უკვე ცნობილია მთავრობის პოზიცია, ამირან გამყრელიძემ დღეს პირდაპირ მოუწოდა ბიზნეს და საჯარო უწყებებს საკუთარ დაწესებულებებში ეგრეთ წოდებული 3G მექანიზმი დანერგონ. ეს იმას ნიშნავს, რომ პირობითად რესტორანში მხოლოდ ის მომხმარებელი დაიშვება, რომელიც ვაქცინირებულია ან ჩატარებული აქვს PCR ტესტირება ან ბოლო 6 თვის განმავლობაში გადატანილი აქვს ვირუსი. კერძო სექტორის პასუხისმგებლობაზე საუბრისას არც ამირან გამყრელიძეს და არც თამარ გაბუნიას დღეს არაფერი უთქვამთ იმ წამახალისებელ მექანიზმებზე, რასაც ეგრეთ წოდებულ მწვანე ზონებად გადაქცევის შემთხვევაში ბიზნეს პირდებოდნენ. ჯერჯერობით ეს ვერ ხორციელდება, რომ იყოს სავალდებულოდ მწვანე პასპორტის მთლიანად მთელს ქვეყანაში ამუშავება. რამოდენიმე ბიზნეს ეს ამუშავებული აქვს, მათ მხოლოდ მადლობა ეკუთვნის ჩვენგან და პირადად ჩემგან, რაც მეტი კერძო სექტორი გააკეთებს ამას და არა მარტო კერძო სექტორი, საჯარო სექტორიც. ეს იქნება ძალიან კარგი და მოუწოდებ თქვენი საშუალებით მთლიანად ქართულ ბიზნესს, რომ ეს პრინციპი აამუშაონ. ეს გააკეთა ყველა ქვეყანამ, როცა რაღაც მიჯნაზე მივიდნენ. ზოგიერთი ქვეყნისთვის ეს მიჯნა იყო 40% მოსახლეობის აცრის მოზრდილის, ზოგიერთისთვის ეს იყო 50%. ჩვენთვის ეს გაჩერდა სადღაც 30%-ის ფარგლებში, ხო? ვეღარ მივდივართ, ხომ ხედავთ ახლა წინ 30-ზე ზემოთ გვიჭირს ასულა. ამიტომ საჭიროა ახლა დამატებითი სხვა, აი როგორიც არის მარათონი, როგორიც არის ეს მწვანე პასპორტი, როგორიც არის თელრიგ მიმართულებებში, იცით ჩემი პოზიცია სავალდებულოებებთან მიმართებაში. მაშინ როცა ქვეყანაში ვაქცინაციის ტემპი წინასწარი გეგმის მიხედვით არ წავიდა და როგორც NCDC-ის ხელმძღვანელი ამბობს, 30%-ზე წინ წასვლა გართულებულია, მხოლოდ ახლა გადაწყვიტეს რატომღაც, რომ რეგიონებში საინფორმაციო მარათონი ჩაატარონ. დღეს გამართულ ბრიფინგზე ითქვა, რომ შერჩეულია 59 სოფელი, სადაც თითოეულში 3000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. იგივლიან ეგრეთ წოდებული ვაქცინაციის აგიტატორები იმისთვის, რომ სოფლად მაცხოვრებლები აცრის მნიშვნელობაში და არწმუნონ. ბექა,
თან ეს იმ პირობებში, როცა ქვეყანაში 60%-ის ვაქცინაციაზე ჯანდაცვის სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს საკმარისი აღარ იქნება. დელტა შტამის პირობებში და საუბრობს დასრული მოსახლეობის 80%-ის ვაქცინაციაზე, თუმცა აქ შესაძლოა, რომ 12 წლის ზემოთ ბავშვებიც იგულისხმობდნენ, რაც გადაწყვეტება ჯერ მიღებული როგორც ჩანს არ არის, ისევე როგორც სავალდებულო ვაქცინაციაზე. მით უმეტეს, რომ საინფორმაციო კამპანიის მოცვა ალბათ ელენე კარდაკარის პირობებში, როგორც ეს საარჩევნო კამპანიის დროს ხდება, არ უნდა იყოს წესით რთული. ამის გამოცდილება ისედაც აქვთ მთავრობის წევრებს, პოლიტიკურ პარტიებს აქვთ ეს გამოცდილება და მით უმეტეს მათ აქვთ ამის გამოცდილება. მადლობა ელენე გოგბერაშვილს.